არის ჩქარო. დაიცადე სანამ თანამშრომლები შესვენებაზე გავლენ. ტოკიოს ერთ-ერთ რაიონში ცხოვრობს ერთი ოჯახი, რომელიც თავს ბოროტმოქმედებით ირჩევს. ყველაფერი რიგზეა? კრეკერი არ გინდა? ჭამას რომ მორჩება, მაშინვე სახლში წაიყვანე. დღეს ძალიან ცივა. ბავშვის გადაცებას გავს. ეს რა გაქვს? მეგონა სახლში წაიყვანეთ. მე და შენ რჩეულები ვართ. მე დაღმები. ეს არ მოგეწონება. მე გასწავლი რა უნდა ქნა. ძალიან გიხდება პატარა. იური ტელევიზორშია. ცუდა დაასაქმე. ძალიან, ძალიან ცუდა. გაუჩინარების შესახებ თავიდანვე რატომ არ განაცხადეთ? ბავშვებს ქურდობას რომ ასწავლიდით, ამის გამო თავს დამნაშავედ არ გრძნობთ? არ ვიცოდი სხვა რა უნდა მესწავლებინა. მივაგენი. სახლიდან სხვა ვიღაცას გამოუგდია. ამ ოჯახს ბევრი საიდუმლო აქვს და ერთ-ერთი მათგანი მაღაზიების ძარცვაა. ბოროტმოქმედება მათ კავშირს უფრო მეტად ამყარებს. ზუსტად ამ საიდუმლოს გამოვარდ ნამდვილი ოჯახი.